რახან ჩაურევლობის პოლიტიკა უფრო სწორად იზოლაციონიზმი ნიშნავს, სწორედ ჩაურევლობას, ანუ არაემდენად ნეიტრალიტეტს, როდესაც სახელმწიფოსთვის თითქმის სულერთია ან ნაკლებად ეხება თითქოს მას მიმდინარე პროცესები, არამედ უბრალოდ არააქტიურ პოზიციას ამ დაპირისპირებაში. ამიტომ ძირითადად პოლიტიკურ ვითარებას ევროპაში კლიმას განსაზღვრავდა სწორედ დაშოშმინების პოლიტიკა, რომელსაც ძლიერი ევროპული სახელმწიფოები საფრანგეთისა და ინგლისის სახით ეწეოდნენ ტოტალიტარული რეჟიმების მიმართ, მათი აგრესიული საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართ. გავრცელებული ეს არნიშნავს იმას, რომ დაშოშმინების პოლიტიკის მიზანი იყო გერმანიის გაძლიერება იმისთვის, რომ ის ომისთვის სათანადოდ მომზადებულიყო. არა, ჩვენ ძალიან შორს ვგავართ ამ არასწორი და ტენდენციური შეფასებისაგან. Tu vin me da zaral da om și rat mă da sapciuta ca și rima gram arana clep sa frangeti da scoate și oriți inglis mă zalion didim scorpli gaivo. Upravot, შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ ვიდგინოთ, რომ ესეთი პოლიტიკა გარკვეულ ილუზიებს გერმანიას უქმნიდა და მის გაძლიერებასაც ხელს უწყობდა და ასეთ შემთხვევაში შეიძლება რაღაცნაირად გავიზიაროთ გავრცელებული თვალსაზრისი იმის შესახებ, რომ თუნდაც გერმანია გაძლიერდეს, ის თავისი საგარეო პოლიტიკით და აგრესიული კურსით პირველში დაუპირისპირდება საბჭოთა ხელისუფლებას. დემოკრატიული ევროპისთვის ორივე რეჟიმი, როგორც ნაცისტური გერმანიაში, ასევე კომუნისტური საბჭოთა კავშირში, იყო ერთნაირად მიუღებელი თავისი ხასიათიდან გამომდინარე. ამიტომ თუ ეს მაინც ასე იქნება, შეიძლება ამ ორი რეჟიმების ერთმანეთის წინააღმდეგ ბრძოლამ გამოიწვიოს ამ ორი არაადამიანური, არადემოკრატიული სისტემის დასუსტება და იქ მეტი გასაქანი მიეცეს დემოკრატიულ ძალებს. Ну, ყოველ შემთხვევაში, სადღაც ალბათ ამას ითვალისწინებდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ჩემბერლენი, როდესაც ის თავის ერთ-ერთ გამონათქვამში ნაცისტურ გერმანიას ადარებდა დამწყდეულ ხარს, რომლის მზერაც უნდა მიემართათ იქითკენ, სადაც წითელი ალამი ფრიალებდა. Ეხლა კიდევ გარკვეული დეტალები დაშოშმინების პოლიტიკისა. Ეს არის, ითვლება, რომ ამას თითქოს საფუძველი ჩაეყარა 1922 წელს, როცა დეკემბერში შვეიცარიის ქალაქ ჟენევაში განიარაღების შესახებ კონფერენციამ დაიწყო მუშაობა და ამ კონფერენციაში მონაწილეობდა დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, შეერთებული შტატები, გერმანია და იტალია და შეთანხმდნენ უსაფრთხოების სისტემის ჩარჩოებში გერმანიისთვის თანასწორი უფლებების მინიჭებაზე. აი, რას ნიშნავს ახლა ეს? დაუკვირდით, ვინ მონაწილეობდა. პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებული ქვეყნები და პლუს ერთი დამარცხებული გერმანია. ამ დროისთვის გერმანიას არ აქვს ყოველ შემთხვევაში სამხედრო თვალსაზრისით თანასწორი უფლებები გამარჯვებულ სახელმწიფოებთან შედარებით. მას არ შეუძლია იყოლიოს დადგენილ ზღვარზე მეტი რაოდენობის ფლოტი, ავიაცია, ტანკები, მძიმე შეიარაღება, ჭურვები, ჯარისკაცთა რაოდენობაც კი გარკვეულ დონემდე შეზღუდულია. აი, ეს უკვე ამ შეზღუდვებს ხსნიდა, ოღონდ რა თქმა უნდა არა იმ მოტივით, რომ გერმანია უნდა გაძლიერებულიყო და ამით საფრთხესხმისთვის შეექმნა, არამედ ესეთ გადაწყვეტილებას ის პირობა უნდა დასდებოდა საფუძვლად, რომ ამით რაღაც უსაფრთხოების ერთიანი სისტემა უნდა შექმნილიყო, იმიტომ რომ ძალიან ძნელია წარმოიდგინო, რომ 10 წლეულის შემდეგაც და აი პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ თითქმის მე-15 წელი იწყება, მე-14 მიმდინარეობს, გერმანია იგივე მდგომარეობაში დარჩებოდა, როგორც ვთქვათ, ომის დასრულების პირველ წლებში. რა თქმა უნდა, ასეთ მუდმივად შენარჩუნება არ შეიძლებოდა და ამას გარკვეული გადახედვა სჭირდებოდა.
და ეს გადახედილი იქნა კიდეც ამ კონფერენციაზე, ანუ გერმანიას მიეცა უფრო მეტი დამოუკიდებლობა, ვთქვათ, თავის შეიარაღებაში, უბრალოდ ფაშისტური რეჟიმის მოსვლის შემდეგ 1933 წლიდან ეს შეთანხმება ჰიტლერმა გამოიყენა გერმანიის გამალებული მილიტარიზაციისათვის და ეს პროცესი ითვლება, რომ იწყება 1935 წლიდან. Მაგრამ დაძაბულობის პირველი კერები არ შექმნილა ევროპაში და მისი ინიციატორი, თქვენ წარმოიდგინეთ, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ იყო ფაშისტური გერმანია. პირველი კერა გაჩნდა შორეულ აღმოსავლეთში 1931-1932 წლებში, როდესაც იაპონია თავისი რეგიონალური ბატონობის, ანუ შორეულ აღმოსავლეთში გაბატონების მიზნით დაიწყო უკვე აქტიური მოქმედება და მან მოახდინა ჩინეთის ჩრდილო-აღმოსავლეთი მხარის პროვინციის, მანჯურიის, ეს პროვინცია, ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, პროვინცია რაც გონია, შედარებით პატარა ტერიტორია, ხა ჩინეთის მასშტაბს უწარმოვიდგენ და იქ მოსახლეობის რაოდენობას, მანჯურია საკმაოდ დიდი ტერიტორია იყო, მანჯურიის ოკუპაცია მოახდინა და მანჯურიაში ადგილობრივი ვითომ ცრუ ხელისუფლებას დასვა, რომელიც რეალურად იაპონიის სარდლობას ემორჩილებოდა და მანჯურიაში დგარ იაპონურ შენაერთებს, აი ესეთი კვაზი დამოუკიდებელი, ვითომ დამოუკიდებელი სახელმწიფო შეიქმნა. რა თქმა უნდა, ამას მოყვა ჩინეთის პროტესტი, ამას მოყვა ერთა ლიგის ჩარევა, ერთა ლიგა შეუერთა ჩინეთის პროტესტს და მოითხოვა, რომ მანჯურია უნდა დაეცალა იაპონურ ჯარებს, სხვა შემთხვევაში ეს ჩაითვლებოდა აგრესიად, ოკუპაციად და იაპონიისაგან, როგორც ერთა ლიგის წევრი სახელმწიფოსაგან იმ ვალდებულებების დარღვევად და უხეშ გათელვად, რაც მას ეკისრებოდა, მაგრამ იაპონიამ ამ პროტესტს უპასუხა თავისი მხრიდანაც პროტესტით, მან ჩათვალა, რომ ერთა ლიგა უკვე ხელისშემშლელია იაპონიისათვის, რათა ერთა ლიგა დააბრკოლებს მის საგარეო კურსს და უბრალოდ დატოვა ერთა ლიგა. აი ეს ერთი და მეორე, ჩინეთის წინააღმდეგ იაპონიის ბრძოლა შემდგომ წლებში კიდევ უფრო გაიზარდა, კიდევ უფრო შესაცემი გახდა, როდესაც 30-იანი წლების მიწურულიდან, კერძოდ 1927 წლიდან იაპონიამ უკვე ღია აგრესია წამოიწყო მთელი ჩინეთის დაპყრობის მიზნით, რაც რა თქმა უნდა პროტესტს კი იწვევდა, მაგრამ უკვე ამის შემაჩერებელი ძალა არც მსოფლიოში არსებობდა, ყოველ შემთხვევაში არ გამოყენებულა და არც ჩინეთში, ჩანკაიშის ხელისუფლება, ვერავითარ წინააღმდეგობას რეალურად ვერ უწევს იაპონიას და ამ წინააღმდეგობის ფრონტს ასუსტებს სამოქალაქო ომი და დაპირისპირება თვითონ ჩინეთში კომუნისტებსა და გომინდან შორის, ანუ გომინდანი ჯერ კიდევ მართველი პარტიაა ჩინეთისა და მე ვახსენე უკვე მისი ლიდერი ჩანკაიში, ქვეყნის ხელმძღვანელი. დაძაბულობის კერა ასევე ჩნდება აფრიკაში, კერძოდ ეთიოპიაში, რომლის დაპყრობასაც აი ესე მონდომებით მრავალი წლის განმავლობაში ცდილობს მუსოლინის მთავრობა. იტალიელები შეიჭრებიან ეთიოპიაში, მიუხედავად საოცარი თავგანწირული წინააღმდეგობისა, რასაც ეთიოპელები უწევდნენ იტალიელებს, მათ მცირე ხნით, მაგრამ მაინც მოახერხეს ეთიოპიის დაკავება და ეთიოპია გახდა რეალურად იტალიის კოლონია. აი ჩვენ რამდენიმე მონაცემი გვაქვს აქ მოტანილი, თუ ამ მონაცემს უბრალოდ დაუკვირდებით, აშკარად ნახავთ, როგორი უთანაბროა ძალები. თუ იტალიელებს ჰქონდათ 500 თვითმფრინავი, ეთიოპელებს 7, თუ იტალიელებს ეთიოპიაში
იტალიელებმა ეთიოპიის დასაპყრობად 300 ტანკი გამოიყენეს, ეთიოპელებს სულ 5 ტანკი ჰქონდათ. თუ იტალიელები შეიარაღებული იყვნენ საკმაოდ კარგად, ეთიოპიელთა დიდი ნაწილი მამა პაპეული ტრადიციული იარაღით იბრძოდა. ეს იყო შუბები და ისრები, შვიდისრები, თუმცა მის ალბათ ელიტარულ დანაყოფს თოფებიც ჰქონდა, თუმცა ეს თოფები უფრო მეტად სანადირო იყო და ძველი ყაიდის, ძველი სისტემის შაშხანები. რა თქმა უნდა, ასეთი ძალთა ასეთ თანაფარდობა იტალიის სასარგებლოდ გადაწყვეტდა ამ საკითხს. იტალიამ, როგორც გითხარით, შეძლო ეთიოპიის დამარცხება და გარკვეული დროის მანძილზე მისი კონტროლი. რა მოყვა ამას ევროპის მხრიდან? ამას ევროპის მხრიდან მოყვა პროტესტი, უბრალოდ ევროპას, როცა ვამბობ, მე ვგულისხმობ ერთ-ერთა ლიგას, რომელშიც უკვე იაპონია აღარ არის, მე ვგულისხმობ ევროპის დემოკრატიულ სამყაროს და მის ლიდერებს, საფრანგეთსა და ინგლისს. მოყვა პროტესტი, მოყვა გარკვეული სანქციების დაკისრება, მაგალითად შეიზღუდა რკინის ან ალუმინის და ნიკელის და სხვა ნედლეულის შეტანა იტალიაში და ამით ვაჭრობა, თუმცა უნდა ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში, როგორც ამ პროცესის მკვლევარები გვეუბნებიან, ეს სანქციები ვერ განხორციელდა ბოლომდე და გარკვეულწილად ეს სანქციები დარჩა ქაღალდზე. თუმცა პროტესტი იტალიამაც გამოთქვა 1937 წლიდან, ის ერთალიგიდან გამოვიდა. ერთალიგიდან გამოვიდა ასევე გერმანიაც. შემდეგ ნახავთ, რომ ერთალიგიდან გარიცხეს საბჭოთა კავშირიც. სადაშორის ეს ძალიან ცუდი ფაქტებია, რომ ერთალიგა ჯერ კიდევ არსებობს და არის გარკვეული вот დაწესებულება, გაერთიანება, უბრალოდ, რომელსაც შეუძლია მეტნაკლებად კონტროლი და მეტნაკლებად გავლენის მოხდენა ამ პროცესებზე. როცა ის ქვეყნები, რომლებიც თავარი აგრესორები არიან, ტოვებენ ან ირიცხებიან ერთალიგიდან, ну, რა თქმა უნდა, ეს ერთალიგის ეფექტურობას ისედაც დაბალს, კიდე უფრო უფერულს ხდიდა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ თავარი აგრესორი გერმანია, ალბათ საბჭოთა კავშირთან ერთად, მაგრამ მაინც საბჭოთა კავშირის შესახებ ცოტა ქვემოთ ვისაუბრებთ. გერმანია და ყველაზე მეტი წილი ამ დაშოშმინების პოლიტიკისა სწორედ გერმანიაზე მოდიოდა. ჰიტლერის თავარი ამოცანა იყო ვერსალის სისტემის სრული ლიკვიდაცია. მიუხედავად იმისა, რომ 1935 წელს ჰიტლერი სიტყვით ყოველ შემთხვევაში მხარს უჭერდა არსებული საზღვრების ურღვევობის პრინციპს და მოითხოვდა, რომ დადებულიყო ახალი კოლექტიური უსაფრთხოების თავდაუსხმელობის პაქტი ყველა ევროპულ სახელმწიფო შორის მაინც. ინიციატივა თითქოს მშვიდობიანია, მაგრამ ნუ რეალურად ჩვენ ვიცით, რომ სწორედ 35 წლიდან იწყება მესამე რაიხის გამალებული შეიარაღება, გამალებული მილიტარიზმი და მიზანი რა იყო ამ მილიტარიზმისა, თქვენ კარგად გრძნობთ. ჰიტლერის ასეული მშვიდობიან ინიციატივების მიზანი კი გახდათ გარკვეულწილად შენიღბვათ საკუთარი, ვთქვათ, აგრესიული კურსისა და ალბათ დროის მოგებაც იმისთვის, რომ მომავალში გერმანია უკვე ისე გაძლიერდება სამხედრო თვალსაზრისით, რომლისთვისაც დიდი მნიშვნელობა უკვე ევროპის სახელმწიფოთა პოზიციებს და დაპირისპირებას აღარ ექნება.